ყველათარ დიდი მადლობა ჩვენს დაგემშვიდობებით საუკეთესო სურვილებით. მაყურებელს კი ვეტყვით რეალდება სულ რამდენიმე წუთში მთავარ თემად. თუ თქვენი შვილი 10-დან 14 წლამდეა პლასტიურადად არ აქვს ვოკალური მონაცემები, შანსია საერთაშორისო დონის ვარსკვლავი გახდეს. საერთაშორისო საპროდიუსერო ცენტრის თარმედია პროდაქშენ ახალი ბოი ბენდისთვის კასტინგსაც ხადებს. 15 ივლისს ელოდებიან ბიჭებს, რომელთაც აქვთ საინტერესო გარეგნობა და მონაცემები. უფრო მეტი გაიგეთ სულ რამდენიმე წუთში. Ვიმშვიდობის როსტოვის სტილის გადაცემა დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. Ვიმშვიდობის. საერთაშორისო დონის ბოი ბენდისთვის 10-დან 14 წლამდე ბიჭებს ეძებენ. მთავარია ბავშვი იყოს პლასტიური, ქონდეს საინტერესო გარეგნობა და ვოკალური მონაცემები. რა პერსპექტივები ექნება ახალ ბენდს და როდის დაიწყება ბავშვების შერჩევა? თემაზე დღეს ჩვენს ეთერში საერთაშორისო საპროდიუსერო ცენტრის თარმედი პროდაქშენის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ნონა ვაშაყმაძე და გენერალური პროდიუსერი გიორგი ბენდელიანი საუბრობენ. ვიმშვიდობის. ძალიან უცნაური დღით მოხვედით, იმიტომ რომ მაშინ როდესაც არ არის შოუ ბიზნესი, არ ყვავის საქართველოში, თქვა დიდი შანსია რომ კონცერტებზე არც კი მოვიდნენ ადამიანები, გამოდიხართ ინიციატივით რომ შექმნათ სრულად ახალი სიტყვა, თქვა ქართულ შოუ ბიზნესში შექმნათ ეს ახალგაზრდული ბოი ბენდი. საიდან გაჩნდა ეს იდეა და რაზეა გათვლილი? პირველ რიგში მინდა ვთქვა ის, რომ ეს პროექტი ჩემში უკვე დაიბადა ალბათ 5 წლის წინ და რაც ხდებოდა პრინციპ საქართველოს შოუ ბიზნესში რეალურად მაღაზიანებდა სიმართლე რომ გითხრათ და მოვიდა ეს პერიოდი, როცა მე მოამზადე ყველანაირი პირობები იმისთვის, რომ ეს გაგეცდეს. ჩვენ გვაქვს უძლიერესი სტუდია, უახლესი სტუდია, ძალიან მაგარი აპარატურა ხმის ჩამწერი. ჩამოყავს პედაგოგები სოლორგარეთიდან და ზუსტად ვაპირებთ საქართველოში პატარა მუსიკალურ შოუ რევოლუციას, მე მგონი, და პირველი პროექტი იქნება ზუსტად ეს ბოი ბენდი. კიდე არის დაგეგმილი ბევრი პროექტი, მაგრამ ეს იქნება პირველი ბავშვების ბოი ბენდი. ბავშვების ბოი ბენდი, დიახ. ნონა, 10-დან 14 წლამდე ეს ასაკობრივი კატეგორია რის მიხედვით აღჭურვილი? ანუ 14 წლის შემდეგ ბავშვის მუტაციის პერიოდი ეწყება ბიჭებს და შესაბამისად გადავწყვიტეთ, რომ ანუ სანამ ბავშვები არიან, თან ახალი სიტყვა იქნება ქართულ შოუ ბიზნესში, რომელიც ამბობენ, რომ მკვდარია და უნდა გავაცაცხლოთ. მე მჯერა ხოლმე რომ მკვდრებით ცოცხლდებიან, ამ შემთხვევაში ჩვენ ალბათ ამას ვისამთ. მე არ მეკვდრის მეშინი. ანუ ქართულ შოუ ბიზნესში. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ამას შევძლებთ. თავია მონდომება, სურვილი გვაქვს და ტექნიკური შესაძლებლობებიც გვაქვს. ასე რომ სად ეძებთ ამბავშვებს? 15-ში არის 15 ივლისს კასტინგი. ზუსტად სად უნდა მოვიდნენ და თან გაუხსნათ სადა კარტები, როგორი უნდა იყოს ეს ბავშვი, ვინც უნდა მოიყვანოს, რომ რაღაცა პერსპექტივა ქონდეს იმის, რომ მიიღოთ? ანუ ბავშვი და ქონდეს ვოკალური მონაცემი. არ აქვს მნიშვნელობა ის დადის პედაგოგთან არ დადის. აქვს თუ არა რაიმე სერტიფიკატი? აქვს თუ არა სერტიფიკატი გამიმარჯვა თუ არა რომ რაღაც აქვს თუ არა საშუალება? საშუალება, რაც მთავარია, რაც ყველაზე მთავარია, ვფიქრობ, აქ ყველაფერი თუ ბავშვი მოეწონება ჩვენს გენერალურ პროდიუსერს, ბატონ გიორგის, აბსოლუტურად იქნება დაფინანსებული. მისი განათლება ვოკალურად, ქორეოგრაფიულად, უბრალოდ უნდა იყოს ძალიან საინტერესო ვიზუალი. როგორი ბავშვები მოეწონება ბატონ გიორგის? უფრო სლავური აღნაგობის, მე ვფიქრობ. ანუ როგორი უნდა იყოს მაინც დაახლოებით? კი არა შაურმანი ციტური ფალისფერი სიმაღლე არ ვიცი რა იყო. აი, სორი, სორი, ხო, თუ ტიჩი ხო, რა ყველა არის სხვადასხვა. რამდენი იქნებიან ეს არის გადაწყვეტილი? გათვლა გაკვეთებული მაქსიმუმ 5 კაცზე, მაგრამ შეიძლება თუ ვერ ვიპოვეთ და 5 კაცი 4-ზეც გავშერდები. აი, მე მგონი იპოვეთ, კი არა 5-ზე შეჭერებაც გაგიჭერდებათ, იმიტომ რომ კი, თითრა საქართველოსი ყველა მღერის, ყველა ნიჭიერი ხალხია და ეს მომენტი არის, მაგრამ არის კიდე ერთი უარყოფითი მომენტი ის, რომ არ არის უარყოფითი რა მხრივ პოპ ესტრადისტვის ძალიან ხალხურში ვართ წასული და ეს ეთყობა ვოკალზე ეგრევე ბავშვს და როცა ვოკალი აქვს ხალხური, ანუ რაც უფრო დაუმუშავებელია ბავშვთა ნაკლები გამოსულები თუ იქნება შეფერთვის ბევრად. ვინ იქნებიან ეს პედაგოგები, ვინც თქვათ მერე გაზრდიან ბავშვებს და რამხელა არის ეს მოსამზადებელი პერიოდი, ანუ როდის უნდა ველოდოთ რომ ბაზარზე გამოჩნდება ახალი ბენდი? Ну, ახლა ვოკალზე იმუშავებს ჩვენი ახალგაზრდა პედაგოგი მარილი კლიკაძე ვოკალზე და ქორეოგრაფიაზე იმუშავებს უკრაინელი ქორეოგრაფი, რომელიც დგამს ქორეოგრაფულ შოუს, დგამს რუსულ მომღერლებს უკრაინაში სკოლა გახსნილი და პრინციპში მაგის პრეზენტაციას ჩვენ გავაკეთებთ, როგორ მე მგონი სექტემბრიდან უკვე დაიწყება მუშაობა ამაზე. გარდა ამისა, ამ ჩვენს ცენტრში შეუძლია მოვიდეს ნებისმიერი ბავშვი
мы уходим с Авель Планешем проекции Суара, тарат к нам дай кукосва пиробеби экнебат, шевлият мигон манатлебам ставлюсь процессе, да, мигон ганатлеба. Ролт мигон музыкалуры ганатлеба, да, Рамарто, Рамбор, Бенчичайли, Цхо. Ра концепции сикнеба, ну, роди сацеси ахали, ахал газрдеби стуис, чундеба, ахал газдеби так комплекте були, агац бендеби, тукат игве арабензе, па Джастин Биберзе, витруи, ну, арис тинейджеребзе гатулили, да, Мартла Сторотец га, Мартла Буми, я санставлием там соплёши. А ну, эйс бавшо бе шекреба, рис твис икнеба, ра аудитория за икнеба гатулили, рами Мартулеба икнеба. И сев бавшо бе ствис, и сев тинейджеребе ствис, рад к вам, да. Да, рогорц, в принципе, ше болу дрос асети тенденции арсе бутром, эс мотховнады продукты, рогорц продукты, да, рад к вам, да, чуэн эхла рахтат зудет, Упро баушур имиджит икнеби, ану рад сексуалур имиджит трогори. Сексуалур сагар икнеба, икнеба гаатулели сори сашуалу хази, сада царик неба гадамет эба рагат смагам заам баушу. Арги бичеби, арги бичеби, мамаши, арги бобоеби, да, сшим, ну, убрал дунда икос, харисхени продукты. Арунда, эс арунда икос, рагат гамам цуеви да гамам гизиянебели, да, амам идрос арунда икос заам баушу. Зар тули самушао вици, маграм, чвен... Ани садрац окрошуа леди, унда битвавец. Рогор га икон, рогор гаг туко дагекмели мати популяризация. Хо, игиве, сакартолу шту, сакартолу сазгурабс гари, тану, рогор ес. Диас, ну, эха первели проекти сруткват, чвен палц дикола га ахледи, ами рогонели проекти. Да, мушаот Евровизия, эхла Евровизия с проекти. Ам тема, эс тема, что да, как вы говорили, чем ты симпатизировал, но сакартвелоши, вы хотите ли ардар деба саэрто, то шесть арчеви тури, мы видахи, маши, ро аршук теба из колапери, да, ро ама сирчев, да, и кори сами гаци, да, эс сода проблему ури моменти, кем, мы маин чао бареб, чон зали ама гарси, мбарек вак датерили, павшу стуис, мовам задет колапери чао бареб, маграм, райк неба, рогор гамо, да, рана бизгаке, таби, чони коллегеби, сукуе, Абат магад синисис. Трамде хан дачер да бада хлоби тај мумзе да посрое бенд магак тус первиот концерт е поткват. Сашуалот, сашуалот, албат на хевари цели минимум. Ми томрам, што ну вам обхарис, онда беври само што онда чатар. Да тој репертуар е цел ке. Абсолютно. Таа дам болом да изгледа. Конкурс е бит, ги веќе тоа става врнде. Конкурс е бит гахти тмат популар рул стур. Ара, ара. Ара, конкурс е бит ара. Што ну гак гатули да, кад каза е сети ромелиц комерцулик за е сети. Чуен Европа ше кавс партнер оби, чуен мајбу сте седе скоро да пше кавс партнер оби. Чуен гави кванд го екнеба концерт оби, го екнеба ам моглед мохте бам целијани раскот кај рогу ситкујан, ам проектис тега комерцијули тва са дрисит. Да, албат акцент екнеба цот хлаше срули бата, хо? Ал си ле блат. Дрм заам бе ури бој бенди вици, кейсага бенда, нагаре пи. Ал си ле блат, ами тома резултатис нахевари цели саджера. Торе ше ле ба ерт кураши чатер ого ла переда гауша, егре бе продуктим да бих нема. Ну, рогор я мома вали гегуме, марто биче бис пензе ше черте бит тут катарис да гекнули, рогор не пса турицит. Ай че ни компания, кацлас гаакетет, да се А чо енто бавше обскави кон цазвар, гарит да картолепс сама герат Украина, да шема кон тлама звани пса картолеш. Ану мама кацеба мој. Ети картоли биагра шејтле, бага обочен. Картоли биагра Украина ли бисута. Украина ли шефрле бисута. Чем сру левне би тикнева, са интересно мама кацеба бисту и салпа се супра. Сериозно ли право кацеба чему ти? Картоли мама кацеба бисту. Ес пој бенти, холод картоле би тикнева да комплекте були. Ту шејтле бага тикве Украина ли. Ан схој ровно мислам што се мачтеш. Тиех. Есе ситуација. Зрите од картоле би ганикне па, маграм. Сај думам за гагим халтром. Еха од средци чама дис бавши газахети ден. Ромели ме бика випести алзе. Ик ми тоа воле рогор шури севрик. Нахе бавши за ничери. Визуал рад зуста дис ромели мем хонда. Ај рогори од кој не испавши. Ај ма хот мал. Ауче ле блад рогорски рогорски проекти ми задекне па. Мој дивер трустави. Шерчел за мене. Јало да бидам. Мене дека колебас ки дивер тхалу тхат. Тхутмет ивли. Сад унда мој виден зуста. А ти дан тхутмет сламде пиче бид. Ајде ги. Тхутмет ивли сам садце. Сулхан Цинцади сам од тамет намерши. Арис чуени компанија Центри Стар Медиа Продакшн, там мовите мас висат зундаро армате бас. Тоа висат скаос не чери баш. Тоа мадам ја чеби бара на ерати, што се бага. Ара, арсе гуак чуени макастинг сабачка Стар Медиа Тели Про, ано ту га мог завнија ко потосред аудио да видео чанат, арсе супрок арги кне бачуен да го хмареба. Чечеш, магам ту
бабушки, мои интересы, чем они ребята, а кстати, а карнавал гамотслива убрал. Убрал, да, говорю, как что-то. А мы сейчас сидим, что бабушка стоит, бабушка смеет. Залиан, иди медлобать. А мы тебе обсудим. Медлобать. Медлобать. Только Залиан мале, а халбой бензин продукт. Сейчас тава анонсет сустат трес. Реклама стоит, чем старше реклама, чем дух упал, а да гулешь, утаня что там вроде бы стоит. Да, да, да.